მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვენთვის ყველასთვის კარგად ცნობილი ოშო ძენ ტარო. ოშო ძენ ტარო, ასეთ თემაზე. სინათლე, რომელსაც უკვე დიდი ხანია ელოდებით და ვნახოთ აბა პროგნოზი თქვენ ცხოვრებაში სინათლის შემოსვლის, როგორც აი ყოველი გვირაბის ბოლოს ხომ არის გამონათება, ხო? ეს სიტუაცია მუდმივად არაფერი არ არის. რაღაც ყველაფერს აქვს თავისი დასასრული, ხო? აბა სად არის აბა იმ სიბნელის დასასრული, რამაც ცოტა იყოს დაგღალათ თქვენ. აბა შევეკითხოთ ერთი ტაროს, ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას. ოშო ძენ ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Პირველი შეკითხვა. თქვენ როგორ ხედავთ თქვენ? მეორე, თქვენი წარსული და ის სიტუაცია, რომელმაც გამოიწვია სიბნელე თქვენ ცხოვრებაში. Ну სიბნელე, ну რა თქმა უნდა, პირდაპირი მნიშვნელობით არ ვამბობ სიბნელეს, ანუ ეს არის სიტუაცია, რომელმაც აი დაგამძიმათ რა, რაღაც გამოუვალი სიტუაცია შეგიქმნათ ცხოვრებაში. ვნახოთ როგორ ხედავთ. Და მეორე შეკითხვა არის ეს თქვენი წარსული და ის სიტუაცია, რომელმაც გამოიწვია გეწოდებული სტაგნაცია, რაღაცა გამოუვალი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში. მესამე, ამ სტაგნაციის, ამ გამოუვალი სიტუაციის მიზეზი. შეიძლება მიზეზი იყოს კონკრეტული პიროვნება, ან ნახოთ აბა, შეიძლება ზოგადად ეს სიტუაცია აი ესეთი იყოს. მეოთხე, თავის დაღწევა ამ სტაგნაციური გამოუვალი სიტუაციიდან, ანუ სიბნელისაგან. მეხუთე, რის ფასად მოხდა თავის დაღწევა. ანუ ესე იგი, ვარაუდობ მე, რომ თქვენ თავს აუცილებლად დააღწევთ და მეხუთე შეკითხვას აქედან გამომდინარე დავსვი. რის ფასად მოხდება თავის დაღწევა? ანუ აქ მოხდა კი არა, არამედ მოხდება უნდა დამეწერა. რის ფასად მოხდება? რის ფასად მოხდება თავის დაღწევა ამ სიტუაციისაგან? მეექვსე, თქვენ ეხლა, აი აწმყოში ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. და მეშვიდე, მომავლის პროგნოზი. დავიწყოთ, აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა, შვიდი პოზიცია. პირველი, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ და თქვენი სიტუაცია და თქვენი აი ეს მთელი ამბავი. აი აქ ჩანხართ ესეთი სიტუაცია, რაღაც ახალი რაღაცა იწყება, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. აქამდე თქვენ შეიძლება ითქვას იყავით ვიღაცის ზეგავლენის ქვეშ, ან ვიღაცების, ან რაღაცა სიტუაციის, მაგრამ ეს სიტუაცია ისევ ადამიანებმა შექმნეს, ხო ესეა? ადამიანებმა. და ვინ არიან ეს ადამიანები? რაღაცას ვერაცნობიერებდით, რაღაც აი იცით უნებურად, როგორ გითხრათ, დაგიყოლიეს ამ ენერგეტიკულმა ქანქარებმა, თავიანთი მიმართულებით წაგიყვანეს თქვენ. ვერაცნობიერებდით თუ რა თამაშს თამაშობდით, რა თამაშს ახორციელებდა ენერგეტიკული ქანქარა, ეგრეთ წოდებული დემონი თქვენს მიმართ. თქვენ იმყოფებით ძილბურანში და მიყვებოდით აი ამ დინებას. მე ვსაუბრობ თქვენს წარსულზე, მაგრამ ეხლა უკვე ყველაფერი სხვანაირად არის. თქვენ ცხოვრებაში იწყება ახალი პერიოდი, შეიძლება იყოს თავიდან დაბადების ტოლფასია ეს სიტუაცია. და ამარგანს ქვია კიდევაც თავიდან დაბადება. თქვენ აქამდე გეძინათ და ეხლა უკვე იღვიძებთ. იღვიძებთ და ხართ უკვე, როგორ იცით, აი საკუთარი სიტყვის თქმა უკვე შეგიძლიათ თავისუფლად რომ გამოხატოთ თქვენი საკუთარი აზრი, თქვენი საკუთარი ნება. თქვენ უკვე აძლევთ თავისუფლად საკუთარ თავს ამის უფლებას, რაც ადრე არ ქონდათ. მეორე, თქვენი წარსული და ის სიტუაცია, რომელმაც გამოიწვია სიბნელე თქვენ ცხოვრებაში, ანუ სტაგნაცია. თქვენი წარსული და ის სიტუაცია. თქვენ საერთოდ ბუნებით უბრალო ადამიანი ხართ, თავმდაბალი ადამიანი ხართ. და წარსული ჩანს ასეთნაირად მარტოობაში,
თქვენ ებრძვით მარტო აი ამ რაღაცას სტაგნაციას, ამ სიბნელეს, რაც ნელია, მაგრამ თქვენში არის იმხელა სინათლე, თქვენში ნახეთ, შეხედეთ. Ფენშიანი იმხელა სინათლეს გამოასხივებთ, რომ რა ვიცი. Ეს არის სიყვარული. Სიყვარული სინათლეა ეს. Sinatle anatebs qelanair sibneles, kho? Tav erti patara sxivits ro miqos, isits ki anatebs ugorts gamjoli, a ese sxivi ise chans sibneleshi. Tkven khart sinatle, ai am tkven tsarsulshi ise chan khart. Da imedi tkveni tsarsulshi tkven khona da zedi imedi rom ჩემი ცხოვრებაც რაღაცას დაემსგავსება, მეც მივაღწევ რაღაცას, ჩემკენაც გამოინათებს, ეს დღეებიც გაივლის, ასე შემდეგ საკუთარ თავს აიმედებდით. Ეს არის მეორე, მესამე ამ სინათლის, ამ სიბნელის მიზეზი, ანუ აი ამ გამოვალი სიტუაციის მიზეზი. Კი ბატონო, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, მართლაც შენელებულია მდგომარეობა, შენელებული. Თქვენ ნელა, მაგრამ აი კუსნაბიჯით, მაგრამ მაინც აღწევთ თქვენ შანაფიქრს. Შანაფიქრი, რომელიც ცოტა იყოს შენელებულია და ცოტა ბარიერებით, რაღაც წინააღმდეგობებია. Მეოთხე, თავის დაღწევა ამ სიბნელისაგან. Თავის დაღწევა ამ სიბნელისაგან, რა თქმა უნდა, თავის დაღწევა ამ სიბნელისაგან პირდაპირ პროპორციულია თქვენს ჯანმრთელობასთან. Თქვენ უნდა იზრუნოთ თქვენს ჯანმრთელობაზე და რომ მოძლიერდებით, მე რეკო უნდა იფიქროთ არსებული სიტუაციის მოწესრიგებაზე. სხვანაირად სხვა გზა არ არის. თქვენი გადარჩენისთვის ესია საჭირო. Მეხუთე, რის ფასად მოხდება ეს თავის დაღწევა? Რის ფასად? Ნახოთ აბა. Რის ფასად? Ნახეთ, აქ სამყარო გიდგათ გვერდით. Სამყარო დგას თქვენს გვერდით და გაძლევთ მინიშნებებს, გაძლევთ რჩევებს. Ამისათვის სამყაროს უთხარით მადლობა, რომ აი გიხსნით ჭკუას, გონებას და სწორი ნაბიჯების გადადგმის საშუალებას გაძლევთ. Ვნახოთ აბა აქვე შევეკითხოთ ისევ მეხუთე, რის ფასად მოხდება ეს თავის დაღწევა? Რის ფასად? ენერგიების გარღვევა. Აქ ჩანს უზარმაზარი სიხარული. Ნახეთ, ახლა აქ გაწონასწორდით. Ამ სიხარულში თქვენ უნდა გაწონასწორდეთ. Შეიძლება გადააჭარბოთ ამპლიტუდას და მიიღოთ სამყაროს, ასე ვთქვათ, სამყაროსის მიუღებელი დოზებით დიდი სიხარული. წონასწორობას კარგავთ თქვენ, იმდენად დიდი ბედნიერება მოდის. Ამიტომ შემოკარგებო, მე მესმის, მონატრებული ხართ თავის უფლებას, დიდ ბედნიერებას. Da, აკონტროლეთ თქვენი აი სიხარული აქ, რომ ეს ყველაფერი არ დაგეკარგოთ და ხელიდან არ გაუშვათ. Არ გაგისხდეთ ხელიდან უფრო სწორად. Ვნახოთ ახლა მეექვსე. Თქვენ ახლა აწმყოში ვნახოთ. Თქვენ ახლა აწყოში, აქ ამოვიდა ზუსტად რაზედაც გესაუბრეთ ახლა. გამაფრთხილებელი არკანი. Იმიტომ რომ დავუბრუნდები ისევ მეხუთეს, რის ფასად მოხდება ეს თავის დავიწყება. Რის ფასად, ანუ ძალიან დიდი სიხარულის შეგრძნებით თქვენ იმყოფებით, ესე იგი ძალიან დიდ ეიფორიაში და აქ ჩანს გამაფრთხილებელი არკანი. Ამ სიტუაციაში ჩანს ესეთი გამაფრთხილებელი არკანი, რომ ზომიერებას მოუხმოთ. Მეშვიდე მომავლის პროგნოზი, ნახოთ ერთი მომავლის პროგნოზი როგორია. გადასარევი. Გადასარევი, თქვენ ალღოს უღებთ თქვენ ცხოვრებას, თქვენს მომავალს და აქ ჩანს თქვენი სიხარული, თქვენი მიზნის მიღწევა. Არ არის გამორიცხული, რომ დაოჯახება მოხდეს, არ არის გამორიცხული, რომ ვისაც დედობა უნდა დედა გახდეს. ყველაფერი, რაც გსურთ გულით, მომავლის პერსპექტივაში დევს. Აი ესეთი ინფორმაცია იყო ოშო ძენ ტაროსაგან შემოკარგებო. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით.
Minda gisurut jamtheloba, bedinereba, kargat opna da khtishe tsevna khonodet. Momoval shekhvedramde.